სოფლიოს მასშტაბით ჩვენ დაპირისპირება მოგვიწევს სხვადასხვა ქვეყნის გუნდთან და შესაბამისად თითოეული ჩვენთაგანის მოვალეობა სწორედ ის არის, რომ რაც შეიძლება მაქსიმალური შედეგი ჩამოვიტანოთ ჩვენს ქვეყანაში. მე ვარ გუნდის კაპიტანი და სპორტსმენობის გარდა ასევე ცეკვა და მევალება, რომ წარმოადგინო საქართველოს ცეკვით. ყოველდღიურად ვარჯიშობთ კვირაში 1 საათი. ჩემი ოცნება რომ ამ სპორტს ბოლომდე მივყვე, რა თქმა უნდა. Да, ვიყო მინდა რომ დიდი შედეგებით წარმოადგინო ჩემი გუნდი. Საპრიზო ადგილზე სადაც ძნელია, მაგრამ ალბათ 10-ში იმედი მაქვს რომ მოხვდებით 10-ში.